აი ულამაზესი. ზაფხულში ძალიან ლამაზი იქნება, მე ვთვლი, რა ვიცი, მე მიყვარს ესეთი რაღაცები. სამკაულები ძალიან მიყვარს, ნუ რა თქმა უნდა, ოქრო ვერცხლი რაღაცები ძალიან მიყვარს, მაგრამ ბიჟუტერიაც ძალიან მიყვარს და ბევრ სხვა რომ ბევრი მაქვს და თქვენც გირჩევთ. აი ასე. ხო, ჩემ ლუსიც არ დავტოვე ისე და ლუსისაც გამოუწერე სამკაული ყელსაბამი, აი ასეთი. ძალიან ლამაზი. ჩემ გოկოს და როცა მოიზრდება, უი რა ლამაზია ღმერთო. აი ასეთი. აი ნახეთ. რა ლამაზია. ეს არის ჩემი ლუსისი, პატარა ლეკოის. აი ასე. ესეც ლუსის. ერთი კიდე უნდა იყოს სხვა ყელსაბამი, აბა ვნახოთ თან. მე მგონი სადღაც აქ, აი ნახეთ. ესეც ლუსისი. ესეც აი ამოვიღო. აი ასეთი ლამაზი. ნახეთ. აი ძალიან ლამაზი. ესეც ლეკვისა არის, იყო სხვადასხვა ზომა, ვისაც დააინტერესდება თავისი ლეკვისთვის. რა ვიცი, შეგიძლიათ შეიძინოთ, ეს XS-ი არის, აი, აწერია Z. აი, უი, რაღაცა მზე გადავიდა და ცოტა ამოვიზუნთქე. ღმერთო. ხან გვენატრება სიცხე, ხან წვიმა გვენატრება, ხან გარიშხალი, რა ვიცი, ხან მოღრუბლულობა. აი მე რა კარგია. ცოტა რაღაცა ჰაერი წამოვიდა მე მგონი და ნუ მოკლედ. ეს არის, ეს გამოვიწერე მე ჩემი ლეკვის კაბების და რაღაც ყელსაბამების გასაფორმებად, ანუ handmade, ანუ ხელით რო გავაკეთო მე თვითონ ჩემით აქსესუარები რაღაცები ძალიან მიყვარს და მე თვითონ რო შეუკერო ან გაუკეთო რაღაცა პატარ-პატარა აი ასეთი კაბები ან რამე ესეთი ბუმბულები გამოუწერე, აი ასეთი. ახლა ყველას რა ვიცი, აი ამოვიღო ბარემ. ხო. აი ასეთი ეს ფერი, თეთრი, აი თეთრი და კიდევ ვარდისფერი. აი ასეთი ბუმბულებია ეს. აი ასეთი, ესე გრძლად იშლება, აი ესე არის რულონი. და არ ვიცი რამდენი მეტრი არის ეს, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ლუსის ეყოფა პატარა ლეკვია და ეყოფა პატარა კაბებზე, ყელსაბამებზე რაღაც. მერე თუ გავაკეთებ, აუცილებლად განახებთ. თქვენც ჩავაცმევ ლუსის პატარა შორტ ვიდეოებს ავტექავ და თქვენც გახალისდებით და რა ვიცი, მეც ძალიან გახარებული ვიქნები ჩემი ლეკვის სილამაზე. ეს ძალიან კაი რაღაცა გამოვიწერე სხვათა შორის და ეხა უბრალოდ ვერ დაუმაგრებ, თორე სიამოვნებით მართლა დაუმაგრებდი ჩემს მობილურს ტელეფონს და მართლა საჭირო რამეა და გამომადგება სამომავლოდ ვიდეოების გადასაღებად და არა მარტო. ეს არის მობილურის პატარა ქოლგა. აი ნახეთ, აი ასეთი. ესე უნდა დაუმაგროთ, აი ასე. აი ეს მობილურზე მაგრდება თავზე, ეს აქ უკეთდება, როგორც ვიცი, რა ვიცი. სურათში ესე იყო და აი ასე, ხო? აი ასე, ასე. თუ პირიქით. არა, პირიქით ერთ წუთი. აი ასე, აი ასე. ამას ესე გავშლით. ნუ ჩვეულებრივ ქოლგასავით, აი ნახეთ და ასე. უი, რა კაია. აი ასეთი პატარა ქოლგა გვაქვს, ნახეთ. აი ასე. აი ასეთი. სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ძალიან ხარისხიანი არის. აი ნახეთ. უი, ესე მობილურს დაუმაგროთ. ესე ჩრდილი გექნებათ ესე მობილურთან და ან რაღაცას რო სკროლავთ, ან ჩემ ვიდეოს რო უყურებთ და ალაიქებთ და იწერთ, თან გამოგადგებათ, ესე კარგად დამინახავთ. ნუ მოკლედ ესეთი ქოლგა შევიძინე კიდე ჩემი მობილურისთვის. ნუ ეს გადავდოთ დროებით აქეთ. ამას დავკეცავ, რომ არ გამიფრინდეს თან. რა იცი რა ხდება. ხო, ასე. ხო, ეს ძალიან საყვარელი სათამაშო გამოვწერე ჩემ ლუსის, რომ ერთი ღამე დაიძინეს ამასთან ერთად საყვარლად. აი ასეთი. ნახეთ, რა სიცოცხლეა. უი, პარკი გაფრინდა, კაი არა უშავს. ნუ მოკლედ ასეთი რბილ სათამაშოებს უწერ და ძალიან ბევრი აქვს ჩემ ტობის, ჩემ ბლუსის და რა ვიცი, უწერ ხოლმე, არ არსებობს რამე გამოვიწერო და ამათ ერთი სათამაშო მაინც არ უყიდო. სხვათა შორის თემუზე ძალიან ბიუჯეტურად, ანუ იაფი არის, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს და ძალიან ხარისხიანია, თქვენც ალბათ, რა ვიცი, ამჩნევთ ალბათ, რომ ძალიან ხარისხიანია. ამას ჭკუჭყუნა არა აქვს. არის რომლებსაც აქვს ჭკუჭყუნები და რა ვიცი, ესე 2 ლარიდან იწყება და რა ვიცი, ადის ზევით და ზევით 20 ლარამდე, ნუ არ ვიცი მოკლედ რა. შედით დაათვალიერეთ, ვისაც გაინტერესებთ. ხო, ეს არის აი ასეთი პატარა ფუმფულა, ვუღულა ბროში არის. კაბებისთვის და რაღაცეებისთვის გამოუწერე ლუსის, აი ასეთი შესაკრავით. თქვენი ფუფებისთვის და არა მარტო, სხვათა შორის ბავშვებისთვისაც ტანსაცმელზე ან კურტკაზე ან ჩანთაზე ან რაღაცა ძალიან საყვარლობა არის, ნახეთ. აი რაღაც ლაბუბუსავით ესე ფუმფულა არის, ესეთი კუდი აქვს თახვივით. ძალიან საყვარელია. ნუ მოკლედ ასეთი ფისონია გვყავს. ბროში არის ეს გულსაბმევი. ხო, კიდევ გამოვიწერე ჩემთვის, აი ეს, არ ვიცი, ბოლოა მე მგონი ჩემთვის. ხო, აი ასეთი ზარდახშა დავარქვათ. ხო, ზარდახშა ალბათ სამკაულების, ხო რა. აი ასეთი პაწუკა ძალიან საყვარელი ჩანთას სჭირს და სამოგზაუროთ ან თუ სადმე მიდიხართ. გინდათ სახლში, რა ვიცი რა მნიშვნელობა, არ ვიცი რამდენი ეტევა ბეჭედი თუ საყურე და აი ასეთი ჩაალაგებთ თქვენ სამკაულებს პატარა ჩანთუკაში. აი ასე იკეტება. თუ რა ვიცი, ძალიან კომფორტული ეს არის. ჩაეტევა ჩანთაში, ცოტა მოზდილს უკანა საფულეში და რა ვიცი, თუ ჩაეტევა, მე მომწონს მაგალითად წასაღებად და თუ რამე ძალიან საყვარელი სამკაული გაქვთ ან რაღაცა, შეგიძლიათ ჩადოთ და თან წაიღოთ. სახლში არ დატოვოთ, თან გექნებათ. ნუ მოკლედ ასეთი შენაძენი. ხო, გადავედით. ეს ჩემ ბიჭს გამოუწერე რაღაცა გასართობი, რაღაც ისეთ მოთი, სათვალი არის ტრენდული. ეხა რო არის ტრენდი. აი ასეთი ბიჭებისთვის და გოგოებისთვის და რა ვიცი, იქნება ჩემთვისაც, იქნება რა ვიცი. აბა ნახოთ. აი ასეთი. ვაუ. მე მგონი მიხდება. რა სიტყვით? მიხდება? დამიწერეთ, აბა დამიგულეთ თუ მიხდება. აი ასეთი სათვალე. ნუ ეს არ არის შუშა, რა თქმა უნდა, პლასმასი არის. უფრო საბავშვო არის. გასართობად რა, ნუ მოკლედ. აი ასე. ხო, გადავედით შემდეგზე. ეხა ეს არის სავარცხელი კატების ძაღლების, ნუ ამას აღარ ამოვიღებ, ანუ თქვენ ხვდებით ალბათ როგორი სავარცხელი არის, უბრალოდ დასავარცხნი. ხო, გადავედით კაბებზე.